ამარ ჯობათ მეგობრებო. გაჩვენებთ მუშაობის შუალედურ შედეგს. ანუ ჯამში გეგმავდით, გეგმავთ ესეთი კვების ბლოკისგან ეს არის კომპიუტერის კვების ბლოკი 350 ვატი იყო, მაგრამ 300 ვატი ალბათ რეალური. იდგა მიკროსქემა AT2005B. გადავაკეთეთ ადრე ეს ბლოკი, გავხადეთ რეგულირებადი, თუმცა ზედმეტად არასტაბილურად მუშაობდა მან რეგულირება. შემდეგ, გარკვეული დროის შემდეგ ფულში ჩაგვივარდა ესეთი იმპულსური კვების ბლოკი. ჯობია სქემა გაჩვენოთ თორემ. ეგეთი 12 ვოლტიანი იყო TL-494CN-ზე აწყობილი. შემდეგ გადავწყვიტეთ, ხო, ამ იმპულსურ კვების ბლოკს ეს საერთოდ გადაგდებული ვიშოვეთ ნაწილებად. რაც ქონდა ნაწილები ისინიც ამოვაცალეთ. აი რაც გადახაზულია სქემაზე, ყველაფერი ამოვაცალეთ. შემდეგ გადავიდეთ კიდე ვიდეო როგორც თუ რა ამოვაცალეთ და რატო. დარჩა მიკროსქემა და მისი პერიფერია, ანუ მისი გარემოც. და აგრეთვე დარჩა ძაბვით, აგ არის აი დენიშუნტი. ხედ? მეცა, მეცა გაჩვენოთ. აი დენიშუნტი, ეს J2-ზე რო დგას. რომელიც ასრულებს დენის სენსორის როლს. აქედან მოიხსნება ძაბვა, ძაბვის ვარდნა. და არის დგას აგერ რეგულირება ძაბვის. გარეთ არის გამოტანილი, ცალკეა გამოტანილი. შესაბამისად, გადაკეთების შემდეგ, ხო, ვაპირებთ ეს მიკროსქემა, რაც დაგვრჩა ეს პლატაზე, ჩავნერგოთ აქ. ერთ-ერთ Facebook ჯგუფში ჩვენ დავსვით შეკითხვა, თუ სადჯობდა გადაერთება სქემებზე, თუმცა სამწუხაროდ არ მიგვაქვსა პასუხი. ჩვენ მოიფიქრეთ, მე საჯობდა. მაგრამ შეიქმნა ერთი ეგეთი პრობლემა. მიკროსქემა AT2005B მუშაობს 5 ვოლტზე, 5.5 ვოლტზე. შესაბამისად, აი ეგ ორგანიზებული ეგრეთ წოდებული მორიგი კვების სისტემა. პრაქტიკულად დამოუკიდებელი იმპულსური კვების ბლოკი, რომელიც გამომშვებს 5.5 ვოლტს, კვებავდა AT2005B-ს, მაგრამ ჩვენ TL-494-ს ჭირდება 7 ვოლტიდან 40 ვოლტამდე, სადღაც 10-12 ვოლტზე მეტნაკლებად სტაბილურად მუშაობს. აქედან გამომდინარე დადგა საკითხი, აგვეწია ძაბვა ამ ჩვენ მორიგი კვების ბლოკზე. სქემაზე, აი ეს არის ჩვენი მორიგი კვების ბლოკი. ახლა გაჩვენებთ. აიყურეთ პლუს B. მოიცა? აჰა. ოთ. პლუს B და ნახეთ პლუს B. ხედავთ, აიღება ძაბვა. შეუმავალი გამართული ძაბვა აიღება გაფილტრული კონდენსატორების შემდეგ. აქ შესაბამისად არის ტრანსფორმატორი, ორი ტრანზისტორი, ერთი აქ, ერთი აქ. თავის პერიფერიით, ტრანზისტორებზე და ტრანსფორმატორზე აგებულია იმპულსური კვების ბლოკი, გენერატორი. უკავშირი გვაქვს, აგერ დგას ოპტრონი, აი ნახეთ, აი ოპტრონი. ოპტრონს მართავს რეგულირებადი სტაბილიტრონი TL-411, რომელსაც მართველ ფეხზე მიეწოდებოდა, ნახეთ, ძაბვა მიეწოდებოდა 2.5 ვოლტი, ნახეთ, აქედან მიეწოდებოდა, აქ იდგა რეზისტორი 4.7K, ზევით 4.9K, შესაბამისად დაახლოებით 2 და 1 2-ზე სადღაც ეგრე იყო გაყოფა. ანახევრებდა ცოტათი უფრო მხარის გადაწევით პლუს 5 ვოლტისგან. შესაბამისად ძაბვა გვქონდა 5.5
ვოლტი. SV. SV ძაბვას სქემაზე გაჩვენებსად გამოდის, აი ეს წითელი კაბელი აიღურეთ, აი ეს წითელი კაბელი 5 SV. აქაც არის თავისი ფილტრი, აგერ დგას დროსელი, აგერ დგას ორი კონდენსატორი პარალელურად ჩართული, აი ორი კონდენსატორი, აგერ დროსელი, აგერ დატვირთვის რეზისტორი. ესეც დიოდი ამისი, შუტკის დიოდი. ეს. აგერ ოპტრონი. ეს არის ჩვენი TL411. ნახეთ, ეს არის TL411 თავისი გარემოცვით. შემდეგ ვიფიქრეთ, როგორ აგვეწია ძაბვა. რა თქმა უნდა, აქ უნდა გადათამაშება ძაბვის გამოყოფს, მაგრამ გადავწყვიტეთ მინუსის ფეხზე ჩართული რეზისტორი შეგვეცვალა, რადგანაც პლუს ფეხზე ჩართული რეზისტორი, გარდა იმისა, რომ მონაწილეობს ძაბვის გამყოფში, აგრეთვე ზღუდავს დენს პლუსიდან TL411-ის გავლით მინუსის გენ. ამიტომ ამ რეზისტორს არ შევეხებით, მინუსის ფეხზე ჩართული რეზისტორი ამორჩილეთ და შევცვალეთ ეგეთი 5K რეზისტორით. უფრო სწორად, იმის გამო, რომ რამდენჯერმე მქონდა შემთხვევა, რომ გადაიწვა ხოლმე ეს ჩვენი, ხან TL411 დაიწვა, ხან დაიწვა ხოლმე ოპტრონი რეგულირების დროს. მოიხსენებათ, ცვლადი რეზისტორი არის მექანიკური მოწყობილობა, ხშირად იკარგება ხოლმე მან კონტაქტი და ამ კონტაქტის დაკარგვის მომენტში იმპულსურად დიდენი მიდის ხოლმე ხან ოპტრონზე, ხან ოპტრონი იწვის, ძაბვა მიდის ხოლმე და ხან თვითონ TL411 გამოდის მწყობრიდან. ამიტომაც ვიღებ ეგეთ რაღაცას ვაკეთებ. ვიღებ 10K ცვლად რეზისტორს, მის შუა და ერთ-ერთ ნაპირა ფეხს დავამოკლებ და ნაპირა ფეხებს შორის ჩავრთავ საჭირო ნომინალის რეზისტორს პარალელურად. ამით მიიღება ეგრეთ წოდებული უსაფრთხო ცვლადი რეზისტორი. იმ შემთხვევაშიც კი, თუ აქ კონტაქტი დაიკარგება, პლუს სასრულობა, კონტაქტი არ გაწყდება მასასა და გამყოფის ცენტრალურ წერტილ შორის და შესაბამისად მთელი ძაბვა და მთელი დენი არ გაივლის ამ ორ მოწყობილობას შორის. არ გამოიყვანთ მათ ეს იმპულსი მწყობრიდან. ერთგვარი დაცვის სახით ვაკეთებ ხოლმე ამას. აგერ გვაქვს 10K რეზისტორი. აგერ 10K რეზისტორი და 5K რეზისტორი არის ჩართული აი ფეხებს შორს. შუა და ნაპირა ფეხი დამოკლებულია. და შევერთდით, აქ იდგა ეს ჩვენი საძიებო რეზისტორი, ეს რეზისტორი. ეს რეზისტორი სქემაზე მოვიძებნეთ, იდგა აქვე. აი გიჩვენებთ. აი აქ იდგა. ვიცა. რეზისტორი ამორჩილეთ. აგერ გვაქვს ესეთი პატარა რეზისტორი იყო, ესეთი 4.7K. ამორჩილეთ. ეხლა მინუსის კაბელზე შავი, აგერ მოვიდა შავი. ვიცა, აგერ მოვიდა შავი და პლუს 5 SV აქ მოვიდა. მულტიმეტრი ჩართული გვაქვს 20 ვოლტი მუდმივი დენის საბუაზე. შემავალზე აუცილებლად მიმდევრობით აიყურეთ, როგორ არის მიმდევრობით. ერთი კაბელი ეს არის, მეორე კაბელი პირდაპირ შევიდა ქსელიდან და ქსელის მეორე კაბელი წავიდა და აი ჩვენი ნათურის გავლით დაბრუნდა ისევ კვების ბლოკში. შესაბამისად ერთდროულად რო ჩანდეს ყველაფერი, შევაერთეთ აციმციმდა ნათურა, ჩაქრა და ჰოის აოცრება. ხედავთ, მულტიმეტრი გვიჩვენებს, რომ ჩვენი კვების ბლოკის მორიგე კვების სისტემა გვაძლევს არა 5.5, არამედ 12.2 ვოლტ ძაბვას. და ეს ძაბვა რეგულირებადია. მათ ასე რეგულირდება ჩვენთვის საჭირო ფარგლებში. ეხლა ჩვენ ამ ცვლადი რეზისტორით ავწევთ 12.2-მდე, შემდეგ ამორჩილავთ რეზისტორს, ნახავთ. ოპ, ბევრია. აჰა.
სატრაცას. ამურჩილავთ რეზისტორს და ნახავთ, რა წინაღობა აქვს მას. Da mis natürlich, da war keine Tesegi, wo Mudmi wie, sind aber bis konne, Chulebri, nachher war Batien, Resistors. So, am Gadaketiba, das wurde aber, wo ich sage, ich bin Morige, wo ich System am Buchsems, der Lot Hospital automatisch wie Sagi Rokwebas, da Amor Blocks, Professor hat Piroli Impulsor Block ist Narchenebs, da Meorem Slauer Blocks, er hat man Sheva auch lebt, da war es mobilebt. Ich habe mir gedacht, reguliere Bad. Webis blockat impulsur, webis blockat rom sarta ureguliredeba rogorc. Daboa 0-dan danakhlovit 26-27 voltamde, aseve daureguliredeba denis zala 0-dan 15 amperamde. Rakis sules uris chvenats minda da madloba uradobistvis. Ai vkhedavt ro detalebis gatpobis paralelurat Sabo Maizia. Schesabamisat, Federebit, Tabal. Tabal nominal, Stabal, Enept. Im Strom stabilisiert des Morige Quebis Blocks. Sadrats, der Fan nach Hiver Volt, Stabal, Enibolbat. Sag mal, ist ich nicht. Suliat. Berg. Amet Absessiko, ich schwöre, was mit da. Schemdegalbat, gab es Videos. Sabo, das Rudol, Sachas Rudisat, Vincent. Am Wellapers Projekt, da, ganz schön, Tragamovit. Man lobt gerade übrigens.